سلام في دوس ما ინტერესებს თქვენი მოლოდინი რა არის და რა გინდათ რომ მიიღოთ აი ამ შეხვედრისგან ლუკა შენგან დავიწყო არიცი კარგი ია მაშინ შენ გვიპასუხე სუსტა ტრენგიც ფელა შენ როგორ მოხდით ამ გაუკრო მაშინ მე რო თქვი სიხვანცალოთ ვინც არიან მოსულები მეთქი ბელა და ია ხელი არ შემიშავდა ჩვენო არა ვარდო სიხვანცალოთ სიმშვიდეს ამ ტრენინგებს მე მოიპოვებ სიმშვიდეს და რაღაც გარკვეულწილად მოვერევი საკუთარ თავს ისევ საკუთარი ძალებით მოდი საკუთარი თავის მოერევას თავი დავანებოთ იმის დღემში ვერ ვწვით საკუთარ თავს შეიძლება ვერ ვწვით ჩვენს სიუსტეს ჩვენს დეპრესიას ჩვენს არადამაკმაყოფილებელ მდგომარეობას რაიმე ავთვისებას ასე შემდეგ, მაგრამ საკუთარ თავს ნუ ებრძვი, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში დამარცხებული იქნება. მართოთ. ხო, მართოთ, მდგომარეობები, ოკეი, კარგი, მადლობა. ხო, მაგრამ ფეს დამატებ. Ну, დამატებით შეიძლება ის მაინტერესებს, როგორ მიყვარს შენს გაიგეთ. ვითომ ჯერ არ გინახი მე. აა, ნუ ეგეთ ვიტრო წრეში არ მინახია. და მაგრამ ну, и что-то новое для себя узнать. მე ვდები ალბათ გაუცნობიერებელი ემოციური ლოგების გახსნას პროგრამად. აა ადამიანიც. მომზადებული ბავშვი მომიდა. კარგი. ან მე ინფორმაციის მიღება, ჩემთან და უფრო მეტად გავმოვა და განვიცით. ანა მე როგორ მოხდი რა გაუკვირდი? ვდები. ინფორმაცია. ძალიან კარგი. ესე იგი, მე და ანა ვართ წამყვანები მოგახსენებათ. ანა არის ჩემი კოლეგა ფსიქოლოგი, კოუჩი ასევე, NLP ოსტატი. ისე როგორც ქეთი, შენ სწავლობ NLP-ს, ხო? კი, გავიარე კი მას. ხო. აა ქეთიც არის ფსიქოლოგი, კოუჩი, გიორგი და ლუკა არიან. აა სტუდენტები ეხლა დაიწყეს ჯერ. ეხლა ბუმბული ეხლა ამოსდით, მე ნახეთ როგორი აქციები იქნებიან და ფელა და ია. და შემთხვევით მომხდარი ხალხი. რა დაიწყება და დედა და პასკაში. საგუზავთ. კეთის ისე წყვლა იცმოს. ოკეი, ძალიან კარგი. ესე იგი, ჩვენ გვაქვს სხეულზე ორიენტირებული თერაპია, ფსიქოთერაპია, ხო? ძალიან ხშირად ეგრევე ვიტყვი, რომ ფსიქოთერაპია არის როგორც სამედიცინო, ხო? იცით რომ თერაპევტი ეს არის ექიმი. ფსიქოთერაპია არის მედიცინის კუთხით, ამისათვის სამედიცინო განათლება უნდა ჰქონდეს ადამიანს და მედიკამენტების დანიშნა და ასე შემდეგ. და არის ფსიქოთერაპია, რომელსაც ახორციელებს ფსიქოლოგი სპეციალური სამედიცინო განათლების გარეშე, მაგრამ ის ტექნიკები, რასაც ჩვენ გვთავაზობთ, ისიც განკურნებაა, ხო? თერაპია გადათარგმნით არის განკურნება. შესაბამისად, არ ვიცი საქართველოში როგორ არის ოფიციალურად ეს მდგომარეობა და რუსეთში უკვე ოფიციალურად იქნა აღიარებული, რომ ფსიქოლოგი, შესაბამისი მომზადების ფსიქოლოგი შეიძლება იყოს წოდებული ფსიქოთერაპევტად, ხო? აი ესე. ესე იგი, სხეულზე ორიენტირებული ფსიქოთერაპია. მოგახსენებათ, ხო, რომ ფსიქოლოგიური მკურნალობის სხვადასხვა მიმართულებები არსებობს, მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის სხეულზე ორიენტირებული ფსიქოთერაპია, რომლის ფუძემდებლად ითვლება, ნუ რა თქმა უნდა, ყველა ფსიქოლოგი, ფსიქოანალიტიკოსი მეტნაკლებად ამას ეხებოდა, მაგრამ ფუძემდებლად ფროიდის მოწაფე ვილჰელმ რაიხი ითვლება და მისი, ნახოთ, მის ერთ-ერთ ძალიან ძლიერ ტექნიკას შესაძლებელი აქვს ჩვენი 4 დღის ტრენინგის ფარგლებში გავეცნოთ. ესე იგი, იუნგის გამონათქვამი არის, ხო, კარლ გუსტავ იუნგი იცით ყველამ, რომ ჩვენი სხეული არის ჩვენი განსხეულებული ქვეცნობიერი. ასეთი. ასევე არის მოსაზრება, რომ ჩვენი სხეული და ჩვენი სული არის ერთი, ერთობლივი, ხო? ანუ სხეული არის არამხოლოდ ასე ვთქვათ, ჭურჭელი იმისათვის, რომ სული მოევლინოს და რაღაცაში იცხოვროს, ხო? ასეთი საინტერესო გამონათქვამი ვნახე, წარწერა დათუჩა ბოსტონში რომ წავიდა სკოლაში, იმაზე იყო ფიზკულტურის დარბაზზე იყო წარწერა, რომ თუ კი არ ზრუნავ შენ სხეულზე, რა შეაპირებს, ადაპირებს ცხოვრებას, ხო? ძალიან ხშირად ჩვენ გვავიწყდება ჩვენი სხეული
მისი მოთხოვნილებები ახალგაზრდებს ეს ნაკლებად გახასიათებ, რაც უფრო ასაკი გემატება, მით უფრო იჯართები ადამიანები, ეს ეს ფსიქოლოგიური ტერმინია. მოჯართო ხო, მაგრამ ხუმრობა იქით იყოს და უფრო მეტი ვალდებულება გაქვს, უფრო მეტი პასუხისმგებლობა გაქვს, უფრო მეტად აიგნორებ შენს მოთხოვნილებებს და უფრო მეტად ძირითადად კონტროლი გონება. ასევე არსებობს ასეთი ტერმინი, რომ არის ცხოველური სხეული, არის ადამიანური სხეული, ანუ სოციალური სხეული. და თუ კი ცხოველური სხეული გასაგებია, ხო, ჭამა მოგინდა, შეჭამე. ტუალეტი მოგინდა, მოიტუალეტე, ვიღაცაზე კბენა მოგინდა, უკბინე, სექსი მოგინდა, სექსი დაკავდი, მე რა პარტნიორს არ უნდა, მაინც დაკავდი ხო? და ასე შემდეგ. ანუ აი როგორც ცხოველი იქცევა, რაღაც იმპულსი გაჩნდა სხეულში, იმის რეალიზება საკეთებს უმა. ადამიანებს ამის საშუალება არ აქვს. ადამიანები ვართ სოციალური არსებები, სოციუმის მიერ ძალიან ბევრი შეზღუდვა არის და დაწესებული და ძალიან მნიშვნელოვანია არსებობს ეგეთი ტერმინი სუპერკონტროლი, ხო? ანუ როდესაც ვაკონტროლებთ აი ამ ჩვენ ყველა შინაგან იმპულსს და ფაქტობრივად ჩვენს აი ამ ცხოველურ სხეულს არ ვაძლევთ გამოვლინების საშუალებას და ამ შემთხვევაში ჩვენი სხეული, ადამიანის სხეული იქცევა ხოლმე თქვა სკაფანდრად, ხო, როდესაც ადამიანი ასეთია, ხო? და არის მეორე მდგომარეობა, როდესაც ადამიანი უთხრად ესეთი რაღაცნაირი მოშვებული და ამებასავით არის, რომელიც მომიმაშვებო, რა სტიკაა ეს, როგორ არის ქართულად, იღურება ფაქტობრივად, იშლება, იღურება, ხო, ასეთი ადამიანებიც გინახავთ. და არის ისევ და ისევ თვითონ ფსიქოლოგიური მდგომარეობა. ერთი, როდესაც აი ესე ძალიან ჩარჩოებში ადამიანი და ჰაც, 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 აქეთ, იქით დახრეტა, ხო, მარტო ესეა სწორი. და რა თქმა უნდა, ესეც ის არის ძალიან შეზღუდული მდგომარეობა და ძალიან ბევრ პრობლემას უქმნის, მათ შორის სხეულს და როგორც ვთქვი, ადამიანი ამ შემთხვევაში თვითონაც აი თითქოს სკაფანდრიაცია და არა ცოცხალი სხეული აქვს, ხო? და ამის საწინააღმდეგო მდგომარეობა არის, როდესაც ადამიანი ყველაფრის უფლებას აძლევს თავისთავად, ხო, იგივე ცხოველივით იქცევა, მაგრამ ამ შემთხვევაში ესეც გადახრა, უკვე ფსიქიატრიასთან გოგოს საქმე, ხო? მომინდა წავედი ვიღაცას თავში ჩავარტყი და უკბინე, ხო, გამოიძახეს საფიჟეთ და მეყანეს საფიჟეთში, ხო? შესაბამისად, აი შუა ნაწილი არის შუა მდგომარეობა, ხო? ოქროს შუალედი. ყველაზე კარგი მდგომარეობა, როდესაც არც იქით გადავარდებით, ნამეტანი აღვირახსნილობაში და ფსიქიატრიასთან გვექნება საქმე და არც აქეთ, როდესაც ძალიან შეზღუდულია და საერთოდ არ გესმის შენი სხეულის სურვილების. ბელა ნუგძინავ სტად და იცინა თგძინება. თუ კარგად მესმის ეგ. ცოტა ხანშეფრინვას გავიკონით. კარგი, მიეცი შენ სხეულს იმისნება, რაც უნდა ისაკეთეს. და უყურეთ, ითვლება რომ სხეული არ იტყუება. უყურეთ როგორი რაღაცა, ჩვენი ემოციები და ჩვენი აზრები შეიძლება გატყუებდეს ჩვენ თვითონ ვენ. ჩვენ გვახასიათებს ისეთი მოვლენა, როგორც არის რაციონალიზაცია. როდესაც შენ თვითონ შენს თავს უხსნი, რომ ამას იცი რატო ვაკეთებ, იმიტომ რომ და შენ თვითონვე ატყუებ შენს თავს. ეს მოვლენა ჯერ კიდევ იმ დღესაც ვიხსენებდი და ვერ გავიხსენე, ფროიდის მიერ იყო აღმოჩენილი, ფროიდი და მისი ერთ-ერთი მასწავლებელი ჰიპნოზის დროს, ხო? როდესაც დაჰიპნოზებულ ადამიანს მისცეს კომანდა, როგორ არის ქართულად? ბრძანება, რომ შენ ახლა რომ გამოივიძებ, რომ გამოხვალ ტრანსიდან, ხო? უნდა მიხვიდე, ჩაიცვა ჟაკეტი. მეორეს მისცეს ბრძანება, რომ უნდა მიხვიდე, გახსნა ქოლგა, ხო? და ოკეი. ეს ბრძანება იქნა მიცემული ტრანსის დროს, როდესაც ადამიანმა გამოვიდა ტრანსიდან, გაფხიზა მდგომარეობაში, ანუ გამოივიძა პირობითად, ეს ძილი არ არის, ხო? და რომ ის თავისთვის გაიღვიძა, მაგრამ ფეცნობიერში არის ეს ბრძანება მიცემული, ზიზის თავისთვის, ახლა იარო ზიზის და უცებ წამოხდეს, მივიდეს ქოლგა გაშალოს. რატომ გაშალეია ქოლგა, ეკითხებიან და რა ვიცი, იმიტომ ფიქრობდი, ჩემია, ჩემი არ არის და ამიტომ გავშალეო. ანუ ადამიანმა ახსნა, ლოგიკური ახსნა, აზრობრივი, გაცნობიერებული ახსნა მისცა სულ სხვა, ვიდრე იყო სინამდვილეში მიცემული ბრძანება. იგივე იყო ამ ჟაკეტის მოცმის, ხო, რომ რატომ ჩაიცვი ჟაკეტი?
რა ვიცი, შემცირდა და ჩავიცი ადამიანი გეუბნება, ნუ აკეთებს ახსნას ამ დროს უბრალოდ იყო ბრძანება მიღებული. და აი ასეთი ბრძანებები არის უამრავი გაუცნობიერებელი. Ну, и цалке კიდევ ეს კიდევ цалке ღმათემა არის ძალიან, არის ასეთი რუსი მოღვაწე არის სტატიანა ანუ გამახსენეთ ყარი. ჩერნავეცკა? ხო, როგორ? ჩერნავეცკა. ხო, ჩერნავეცკა. ვინც რუსული იცით, მოისმინეთ, ძალიან საინტერესო. Ანუ ჩვენ როდესაც ტვინი იღებს გადაწყვეტილებას და მხოლოდ ამის შემდეგ ჩვენ მას ვაცნობიერებთ რამოდენიმე წამის შემდეგ და გონია რომ ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, სიამილეში ის თავისთვის ტანცავს რაღაცას რა, გატანცავს. Да, არის კიდევ ასეთი, ну, მოგეხსენებათ, მე ძირითადად რუსეთში მაქვს განათლება და ხმა გამოვთე რა. ეხლაც გავგრძელებ რუსულენაზე, ხო? არის ინსტიტუტ მოსკა, ტვინის ინსტიტუტი და არის ასეთი იყო ბეხტერევა ამ ინსტიტუტის დირექტორი და აი იქ კვლევები იყო ჩატარებული და ეს ყველაფერი ის გასაოცარი რა, რომ ფაქტობრივად ის გმართავს. და ზოგადად ითვლება, ჩვენ კი გვეგონა ხოლმე, რომ ჩვენი აზრები, მოსაზრებები და ასე შემდეგ ჩვენს გონებაში ჩნდება, მაგრამ ეს იგივეა, რომ ვფიქრო, რომ ის, რასაც ტელევიზორში უყურებ, ტელევიზორში ჩნდება. ითვლება, რომ ჩვენი ტვინი არის მიმღები, ხო, ერთგვარი მიმღები და შესაბამისად მე ამ ყველაფერს გონია, რომ ჩვენი ისევე როგორც ტელევიზორში არ ჩნდება ის გადაცემები და სხვაგან მზადდება და უბრალოდ მიმღები და ტრანსლატორია, ისე ითვლება, რომ ჩვენი ტვინი არის მიმღები და ტრანსლატორი, თუმცა ეს თემა ძალიან ღრმაა და ალბათ ნახევარი არ არის ჯერ გამოკლებული. ოკეი, და ამ დაუბრუნდები ისევ იმ თემას, რომ ჩვენი ემოციები და აზრები შეიძლება ვატყუებდეს, თავს ვიტყუებდეთ შესაძლებელია, ალბათ ყოველ ჩვენთაგანს ქონია ცხოვრებაში ეს გამოცდილება, როდესაც თავს ვიტყუებ, ხო? მე მქონია ნამდვილად. და სხეული არ იტყუება. სხეული ვერ იტყუება, იმას ეს ფუნქცია არ აქვს. და როდესაც სხეული თავს ვერ გრძნობს ისე როგორც საჭიროა, ის იწყებს ჯერ რაღაცა პატარა სიგნალი, პატარა ტკივილი, პატარა დისკომფორტი, პატარა, ჩვენ ყურადღებას არ ვაქცევთ, და მერე ეს დისკომფორტი და ტკივილი ხდება დიდი, ისეთი რომ შეუძლებელი ხდება ყურადღების არ მიქცევა და როგორც წესი გადადის ხოლმე რაღაცა ან მწლავი დაავადებაში, ან ქრონიკულ დაავადებაში, უკვე სამედიცინო დიაგნოზში, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკუთარ სხეულს დავუთმოთ ყურადღება და ვკითხოთ ხოლმე საკუთარ თავს, აი, ჩემს თავთან დარჩი, ჩუმად დღეს ჩვენ ამას გავაკეთებთ, ხო? რომ ჩემი ფიზიკური სხეული როგორ გრძნობს თავს? ხო? ჯანმრთელია თუ არ არის ჯანმრთელი? ენერგიულია, ძალით სავსეა, თუ მოდუნებულია, დასუსტებულია, ენერგიის ნაკლებობას განიცდის, ხო? თავისუფალია და ენერგია მასში თავისუფლად მოძრაობს, თუ დაბლოკილია და გაჭედილი, დაძაბულია, ხო? აი ამ ყველაფერს ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიექცეს, ხო? იმიტომ რომ ჩვენ აი ჩვენს რაღაცა ცხოვრებისეულ პრობლემას, რომელიც ეს კიდევ ცალკე ესეთი თემა არის, ხო, ცხოვრებისეული პრობლემა არის გამოწვეული ფსიქოლოგიური პრობლემით, თუ ფსიქოლოგიური საკითხით არის გამოწვეული ცხოვრებისეული პრობლემა, ესეთი ურთიერთ ასაკვა არის, ალბათ ვიტყოდი მე, ხო? და როდესაც ადამიანი რაღაცა ემოციას, რაღაცა ძალიან ხშირად თვალს ვერ უსწორებთ ხოლმე ჩვენს პრობლემებს, ძალიან ხშირად ვერ ვხედავთ იმას, რაც სხვისთვის შეიძლება აშკარაა, მაგრამ შენ გაჯიუტებულად მაინც ამბობ, რომ არა ესეა და შენ სასაწოები მანამ საბოლოოდ ერთი კარგი მაგა შემოლაწუნებას კი არა, ეს ტაფასაც და ესე არ გადაგაწმის ცხოვრება, ხო? და მაშინ ან მოვალთ აზრზე, ან არა, და მერე უი ეს რა დამიმართა, რასაც წალი ვარ, როგორ არ გამიმართლა ცხოვრებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ესე იგი ეს სხეული ისე ხო, ერთი სხეული საკუთარი თავის მოწყობა, მეორე სხეული ვერ შესაძლებლობა რომ შენს მინუსებს, ცხოვრებისეულ პრობლემებს თვალი გაუსწორო, მაგრამ სხეული არის უტყუარი
ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ამოიცნო, რომ ო-ო-ო, აქ რაღაცა პრობლემა არის, ხო? ესე იგი, პირველ რიგში დღეს ცოტა რომ გამოცოცხლდეთ და ავამუშაოთ ჩვენი გონება და სხეული, ხო? და მივაწოდოთ ჰაერი, ამისათვის შემოგთავაზებთ ახლა სავარჯიშოს. ერთი ასისტენტი მჭირდა და მოდიან შემიყავი ასისტენტი, გაჩვენებთ ჯერ, ხო? და მე ერთად წვილებში გააკეთებთ. ანუ გვაქვს ასეთი მოგაწოდებთ ახლა ამას ყველას. ანუ ერთი ცალი ჭირდება წვილის რა. ეხლა ახსნი და მე შენც გააკეთებთ, ხო? ესე იგი, უბრალოდ როგორ ვაკეთებთ, დახედეთ. აქ არის ჩამჭირდება. აქ არის ანბანი, აბოგდევოზთო და ასე შემდეგ და ყოველ ასოს გვერდით უწერია მარჯვენა მარცხენა ორივე. ხო, მარჯვენა მარცხენა ორივე. ესე იგი, უყურეთ რას ვაკეთებთ, მოდიან. დამჭირე. ასე დავდეთ, მოდი რომ ეს გამოჩდეს, ხო? ანუ ერთს უბრალოდ უჭირავს, ახლა ანას უბრალოდ უჭირავს, ხო, იმისათვის რომ მე ასე ვთქვა, თვალწინ მქონდეს ეს და ანბანს ვამბობთ, ხო? A, B, G, D, E, V. მიხვდით? ანუ რაც უწერია, ხო, A-ზე მარჯვენა, B-ზე მარცხენა, G-ზე ორივე. უყურეთ რა ხდება, ხდება მოძრაობა, ხდება სუნთქვა, ხდება ამავ დროს გონების ვარჯიში და ხდება ვინაიდან ორივე მხარეს ვამოძრავებთ, ხო? ხდება სხეულის ორივე მხარეს ერთგვარი პატარა ვარჯიში და ამავე დროს მარცხენა და მარჯვენა ნახევარსფეროების გავარჯიშება ერთდროულად. ესე იგი, რას ვაკეთებთ? ჯერ მთლიანად გავივლით ანბანს ხელებით A, B, G, D, E, V, Z, T, I და ასე შემდეგ. მე ვაკეთებთ ფეხებით A, B, G, D, E, V, Z, T, I. ფეხებით გავდივართ, მიხვდით, ხო? თან გამოცოცხლებით ისას გეცინება. კი, მიხვდით, მაგრამ ესე იგი ხან ერთ უჭირავს ეს ფურცელი, ეს ერთი ბოლომდე უნდა ჩავლეთ. ქიანა თაკეთებს სავარჯიშოს და მე შენიჭერ და მეორე მხარე აკეთებს. ესე იგი, ჯერ მე გავაკეთე, იამ დაკეთე და მე იამ დაჭერა მე გავაკეთე. კი, კი. და მე ვაკეთებ ერთდროულად. A, B, G, D, E, V, Z, T. I, K, L, M, ხო? აჰა. გასაგებია, ხო? კითხვით, სადია, ბა მოდი შენ. Что это даёт? Кетყვით. Там დაუგვერდით თქვენ მდგომარეობა. B, G, D, E, V, Z, T. აი ეს ხა ფეხებით სადია? K, L, M, N, O, T. ეხა ორივე ფეხზე. ჟ რ ს ტ ან მოდილია. Просто ერთი სხვილი ძალიან ადვილია, მეორე სხვილი კონცენტრირება გიწევს. მოიხედე ეს ასო უნდა გამოთქვა? ხო, ხო, ხო. ანუ აუცილებელია. ძალიან თვარც ჩართული აზროვნება, მეტყველება, სუნთქვა, მოძრაობა, ხო? ერთი სხვილი რომ გამოცოცხლდეთ ტვინს ჟანგვადი მიეწოდოს და მეორე მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია დაუკვირდეთ თქვენს მდგომარეობას ამ დროს. შეგვიძლია გავთიშოთ, გასაგებია, აი დავიწყოთ, ხო? მაშინ ვინც ჩანაწერში ნახავს, მათთვის ვიტყვი, რომ ესე იგი ჩვენ ახლა შევაგროვეთ უკავშირები, ანუ ადამიანს ვკითხეთ, აი რო გააკეთეს, შენთვის როგორი იყო, ხო, რა იყო სხეულში, რა შედეგი მოიტანა ამ ტექნიკამ და ასევე შემდეგ წვილებში, ხო, ვინც დამკვირვებლის როლში იყო, ვისაც ეჭირა ანბანი, ის აკვირდებოდა, რომ რა მოძრაობები აქვს უფრო თავისუფალი, ხოლო რა მოძრაობები რომელი ადგილი უფრო შებოჭილი ადამიანს. კარგი. და ახლა ესე იგი გადავიდეთ თავის ტვინი, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ორი ნახევარსფეროა, მარჯვენა და მარცხენა ნახევარსფერო და ჩვენი სხეული პირობითად ორ მხარედ იყოფა, მარჯვენა მხარე და მარცხენა მხარე. ესე იგი, მარჯვენა მხარე ჩვენს მარჯვენა მხარეს მართავს მარცხენა ნახევარსფერო, ანუ ჯვარედინად არის კავშირები, ხო? და პირიქით, მარჯვენა ნახევარსფერო მართავს მარცხენა მხარეს. ეს ჩემი მარცხენა, არ ვიცი, ხან საკულად ჩანს ხოლმე, ამიტომ ვაზუსტებ. და
იხება რომ მარცხენა მხარე ჩვენი სხეულის არის მამაკაცური მხარე, მამასთან კავშირი და მარცხენა ნახევარსფერო ეს არის ლოგიკა, ანალიზი, დაგეგმარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ანუ ის რაც ითვლება მამაკაცური ფუნქციები. და მარჯვენა ნახევარსფერო მართავს როგორც უკვე თქვი მარცხენა მხარეს, შესაბამისად მარცხენა მხარე არის ქალის მხარე, ეს დედასთან კავშირი, დედასთან ურთიერთობები და მოქნილება, სირბილე, ზრუნველობა, სიყვარული, სინაზე და ასე შემდეგ და შემოქმედებაც, ხო? ამ ჩვენს მარცხენა ნახევარსფეროშია შემოქმედება და აი ეს ყველაფერი ჩვენს მარცხენა მხარეს. იქიდან გამომდინარე, სად არის შებოჭილობა და სად არის ტკივილი, ხო? შესაბამისად თუ მარცხენა მხარეში, რა თქმა უნდა, თვითონ ადგილს და ორგანოს კიდევ თავისი ახსნა აქვს, ხო? შესაბამისად ეს ქალური გამოვლინებები უნდა ვეძებოთ, სად არის იქ პრობლემა, ან საგვარეულოს ქალის მხარეს ურთიერთობებში, თუ მარჯვენა, შესაბამისად მამაკაცური გამოვლინებები და შესაბამისად მამაკაცური მამასთან და საგვარეულოს მამაკაცურ მხარესთან ურთიერთობები და კავშირი. Ну, ეს არ არის ჩვენი დღევანდელი შეხვედრის თემა, მაგრამ ვიტყვი, რომ მნიშვნელოვანია ძალიან დაავადებული ურთიერთობები დედასთან, მამასთან, მიუხედავად იმისა, რომ რამდენად იდეალური და შესანიშნავი მშობლები არიან ან იყვნენ ისინი, ან შესაძლებელია საერთოდ არ ვიცნობდეთ, ხო, ასეც ხდება ხოლმე. შესაძლებელია მიატოვოს მშობელმა, შესაძლებელია გარდაიცვალოს, შესაძლებელია, ვიცი, წყალწარებული ლოთი იყოს და ასე შემდეგ. ხო, მიუხედავად ამ ყველაფრისა, ჩვენი მშობლები არის ჩვენი ფესვები, ჩვენ მათგან ვიღებთ ენერგიას და ძალიან მნიშვნელოვანია მათი მიმღებლობა. აქვე ვიტყვი, რომ მიმღებლობა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის თუ არ ვიცი, საწამლავს გიჟია თქვა და საწამლავს გიყრის, ხო, იმაში რა ქვია, ჩიკაში და ეს იმას არ ნიშნავს, რომ მაინც მადლობა კი გადავკრავ შენ საწამლავს. არა, უბრალოდ უნდა იცოდე, რომ ეს ესეთია და მიმღებლობა იყოს მისი, თუნდაც არა იდეალურის, თუნდაც წყალწარებულის, ხო? ძალიან ჩვენი მხრიდან მიმღებლობა. ხო, იმათი მხრიდანაც ყოველწილად. ხო, ჩვენ გრძნობებზე ვართ პასუხისმგებელი, სხვის გრძნობებზე თუნდაც მშობლის ვერაფერს ზემოქმედებას ვერ ვიზამთ, ხო? იმას თავისი ტვირთი აქვს აზრი, შენ. და როდესაც არ არის მიმღებლობა, ხო? მამის მიუღებლობა იწვევს სოციალურ ფინანსურ წარუმატებლობას, დედის მიუღებლობა იწვევს სიყვარულში, პირად ურთიერთობებში, შვილადობაში და ოჯახებაში პრობლემებს, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მათი მიუღებლობა და აქვე დავწერ, რომ მთავარი ფუნქცია მათ შეასრულეს სიცოცხლე გადმოქცეს, ხო? ყველაფერი დანარჩენი ამასთან შედარებით მეორადი არის. კარგი. ეხლა უყურეთ. თქვენ იცით, რომ ჩვენ თავის ტვინი არის ქერქში მოთავსებული, ხო, კარაგალავნოვა მოსკოვსლად, ქერქი თავის ტვინის და ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციები ხდება ამ ჩვენს თავის ტვინის ქერქში. სულ ითვლება, რომ არის 5 მმ, თუმცა ამი არ გამიზომია, მაგრამ ხა პათოლოგიანატომა შალბათ გაზომილი აქვს, აი ყველაზე დაბერჩა იმისია, როგორც ექიმი, ხო? სულ 5 მმ-ია და გამოიყოფა სამი შრე იმ აქტივობის მიხედვით, თუ რა აქტივობაზე რომელია პასუხისმგებელი და რომელი შრე ირთვება ამა თუ იმ ჩვენი აქტივობისას, ხო? ანუ აი პირობითად წარმოიდგინეთ ეს 5 მმ-იანი. ну мне ასე ნახევარ კალს იმას შევი, რადგან ხო სწორია, რა არის თუ რაღაც გარკვეული სფეროსებული ფორმა აქვს, ხო? 5 მმ და ესე იგი ზემოთა ნაწილი პასუხისმგებელი არის მოძრაობა და სუნთქვა. აი ხა ჩვენ სამივეს ვააქტიურებთ ფაქტობრივად, აი ჩვენი პატარა სავარჯიშოთ. მოძრაობა და სუნთქვა. შუა ნაწილი პასუხისმგებელი არის ემოციებზე და ქვედა ნაწილი პასუხისმგებელი არის აზროვნებაზე და ანალიზზე. ხო, აზროვნება და ანალიზი. და უყურეთ მოძრაობა და ურთიერთ კავშირშია, რა თქმა უნდა, ყველა ეს ფუნქცია ჩვენი მოძრაობა, სუნთქვა, ემოციები, აზროვნება, ანალიზი და ასე რა თქმა უნდა ურთიერთ დაკავშირებული არის ეს შრეებიც თავის ტვინის.
და უყურეთ ფსიქოლოგიაში არსებობს ჩვენი გავიძახით ხოლმე რომ სტრესი, მაგრამ რეალურად სტრესი არის ნებისმიერი ცვალებადობა, რაც ცხოვრებაში ხდება. ახლა ჩამოვედით ბაქოში, ეს უკვე სტრესია. ახალ სახლში ვართ, ეს უკვე სტრესია, ახალ ლოგიში დავიძინეთ, უკვე სტრესია, ხო? მაგრამ ის, რაც ჩვენ საყოფაცხოვრებო ენაზე ვეძახით სტრესს, ეს უკვე არის დისტრესი. ანუ რაღაც გამოწვევა ცხოვრებისეული, რომელსაც ვერ გავუმკლავდით, ხო? თუ კი სტრესი ოკეი რაღაც მოგაგვარეთ და ავიფით, მივიღეთ და რა ვიცი, გემრიელად დავიძინეთ, გავისეირნეთ და ასე შემდეგ, ხო? დისტრესი არის და სტრესი არის ნორმა, ანუ ცხოვრება ცვალებადია, ეს სიახლე უნდა მიიღო, მოერგო ამ სიახლეს, ან მოერგო ის სიახლე შენზე და ასე შემდეგ, ხო? ხო და დისტრესი არის უკვე ის, რასაც ვერ ვუმკლავდებით. რასაც ვერ ვუმკლავდებით, რაც ძალიან დიდ დაძაბულობას იწვევს ჩვენში, რაც ძალიან დიდ ნეგატიურ ემოციებს იწვევს ჩვენში და უყურეთ რა ხდება ხოლმე. განმეორებადია ეს. ანუ ის, რაც ვთქვათ, ერთი წლის უკან შემემთხვა, ხო? ხო, ჩაიარა იმან. ვთქვათ, ერთი წლის უკან გადადიოდი გზაზე, ვერ შენიშნე მანქანა, იმ მანქანამ დამუხრუჭა გიჟივით, დაგიპიპინა, შენ ძალიან შეგეშინდა, მაგრამ შეგეშინდა, ეს პირველად ემოცია გქონდა და უკვე ჩაიარა, აღარც გახსოვს, ახლა თუ ძალიან არ დაფიქრდი, ვერ იხსენებ ამას, ხო? მაგრამ არის რაღაც შეგემთხვა. მაშინ კი ბატონო განიცადე ეს, მაგრამ ეს მუდმივად მეორდება. ფსიქოლოგებმა ეს იციან და მე მგონი ისედაც ყველამ იციან, რომ სწორედ ეს არის ეგრეთ წოდებული ფსიქოლოგიური ტრავმა, რომელიც უყურეთ რა ხდება. ანუ არის ემოცია, რომელიც არამც თუ აი მოხდა, გადაიტანეს, შესაბამისი რეაგირება მოახდინა სხეულმა, ხო გაეთეცი მანქანა და შეგეშინა, ან იწივლე, ან იტირე, ან შეაფურთხე აგინე, ხო? და ოკეი, დაიხარჯე. და ძალიან კარგი. ესეც აქვე ვიტყვი, რომ თუ კი არის სამის საშუალება, ხო? რომ გამოვხატე ეს რაღაც შევიგრძენი და როგორღაც გამოვხატე. ეს უკვე ძალიან კარგი. მაგრამ ძალიან ხშირად არ აქვს ხოლმე საშუალება, რომ ეს გამოვხატოთ. აი მაგალითად შეხედი უფროსთან, იმან გაგლანძღა, შენ მოგინდა რომ იმას აგინო, აფურთხო, უყვირო და იქვე მიახჩო, მაგრამ არ გაქვს ამის საშუალება, ხო? და ეს უყურე ემოცია წარმოიქმნა, შესაბამის აზრებს, სურვილებს წარმოქმნის, შესაბამისი მოძრაობა გინდა გააკეთო, შესაბამისი სუნთქვითი რეჟიმი ერთვის ამას და ვერ დასრულდა, გაიჭედა. ხო, იმიტომ არ შეიძლება უბრალოდ დახჭობა, ან თუნდაც მისი გალანძღვა და გინება, ხო? თორემ დაგითხოვენ იმ წუთასვე სამსახურიდან. და აი ეს უკვე გაიჭედა სადღაც შენ შეხედე, აი ეს გამო, აი ეს რომ გინდოდა გამოგეთქვა, გამოუთქმელი სიტყვები პირველ რიგში იჭედება აი აქ. ამიტომ ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ ადამიანებს, განსაკუთრებით ქალებს, კაცებს კიდევ ეს გინება და ესეთი რაღაც უფრო მოსულა, ხო? ხალებს ესეც უჭირთ და ძალიან ხშირად ზიანდება ხოლმე და 40 წლის ზემოთ იშვიათია, რომ იყოს ქალი, რომელსაც ეს არ აქვს დაზიანებული, ნუ ყოველ შემთხვევაში ქართულ რეალობაში, რასაც მე უყურებ ასია, ხო? რატომ? იმიტომ რომ ძალიან ბევრია ეს გამოუთქმელი, ყელში გაგეჩხირა, ეს წენა რო არის ხოლმე და რაღაც გაგეჩხირა და ესე გაქვს გაჩერილი და მე გიზიანებს უკვე შესაბამის ორგანოებს, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამაზე არ ფიქრობთ ხოლმე, ხო? ეხლა უკვე აი გავიაზრეთ აზროვნებრივად, რომ აი ეს გამოვხატოთ. კი ბატონო, არ არის შესაძლებელი, რომ დესტრუქტიულად გამოვხატოთ, ხო? იქ თავი ვარტყმეინოთ თაფაზე იმფროს და ასე შემდეგ, მაგრამ გამოვხატო შენთვის ცალკე, თუნდაც ბოქსი, ხო? თუნდაც რაიმე აგრესიული სახის სპორტი. ძალიან გვეხმარება ამაში. თუნდაც, არ ვიცი, სახში მოხვიდე, იყვირო ბოლო ხმაზე ან მანქანაში. დიახ, იყვირო, იწიულო, იგინო. იყვირო. თუ დიახ, თუნდაც იყვირო. ესეც უკვე გამოვლინებაა და გეხმარება, რომ აი ეს რაც, ეს იმპულსი რომ წარმოიქმნა, რომ ის რომ არ გადაიქცეს ბლოკად, არ გადაიქცეს დამანგრეველ იმპულსად, ხო, რომ აი მაქსიმალურად დაიხარჯო. სხვათაშორის, აი ეს ისევ აი ცხოველური სხეული, ადამიანური სხეული, სოციალური სხეული, რაც წერ ამთქვი, ხო? ის
სოციალური და ეგეწოდებული ადამიანური სხეული მოგვიანებით ყალიბდება. ბავშვი ფაქტობრივად ისევე როგორც ცხოველი, რასაც უნდა იმას აკეთებს, ხო? ასე დახოთ 2-3 წლიდან უკვე იწება მისი წურთნა და მოტოკვა და პატარას შეუძლია ხო რომ არ მოეწონა რას გავხარწადი არ მოხვიდე გითხრას ან გესროლოს რაღაცა ჩაგაცხას არ მოქცეს წაგართვას დაგეჯღანოს გიკბინოს ან ყველაფერი შეუძლია და რა ხდება იმას წურთმიან არა არ შეიძლება შენ ხომ კარგი ბიჭი ხარ კარგი ბიჭი უნდა არ ვიცი გაუძილო და შენ სათამაშოები ან კარგი გოგო არ ტირის არ ჩავის და არ იგინება და ასე შემდეგ ხო და აი ეს ყველაფერი ჩვენი სოციალიზაცია ერთის მხრივ აუცილებელია იმისათვის რომ რაღაცნაირად მოვახდინოთ კონტაქტი სხვა ადამიანებთან მეორეს მხრივ არის აი ეს სხეულის და ჩვენი შინაგან იმპულსების შებოჭვა და ისევ და ისევ ხო რომ აი ეს ორი უკიდურესობა ერთმანეთთან შევარიგოთ გააზრებულად ვიცოდეთ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამის აი ასე გამოხატვა გადმოფრქვევა და ხარჯვა ამ ენერგიისა რომელიც ჩნდება ხო ესე იგი რა მინდა და და სუნთქვასთან დაკავშირებით ადამიანების უმრავლესობას პრობლემა აქვს სუნთქვასთან და სხვადასხვა სპორტში ვიცით რომ სუნთქვა რაოდენ მნიშვნელოვანია რომ ჟანგბადის მიწოდება და ასე შემდეგ ხო ორგანიზმში სუნთქვის უწყვეტობა და სუნთქვის პანაცენას როგორ არის ქართულად სრულფასოვნება სრულყოფილი სუნთქვა ხო ძალიან მნიშვნელოვანია ფოთიშორის ერთი ინდურ მასოს ნახოვენ გურუს იქაც იყო იმაზე საუბარი რომ სუნთქვა სუნთქვის სიღრმავე და მადლიერება ამ სუნთქვისათვის ხო ესე იგი რა ემართებათ ადამიანებს თუ გვაქვს საქმე ისტერიულ ადამიანთან ხო იმას იმენად ესეთი არეულდარეული სუნთქვა აქვს ხან არ სუნთქავს ხან ძალიან ხშირად სუნთქავს ხან მე თვითონ არ სუნთქავს ადამიანი ხო აი პირადი კონსულტაციის დროს თუ ქონიათ ასეთი ან უბრალოდ დაკვირვების დროს თუნდაც არის ადამიანები რომლებიც ისე სუნთქავენ რომ საერთოდ აი ვერც კი ამჩნევს სუნთქავს არ სუნთქავს ხო ანუ ერთგვარი აკრძალვა სუნთქვა ცხოვრება სიცოცხლეა ხო სიცოცხლის აკრძალვა მოდი ისეთნაირად ვისუნთქებ რომ ისეთნაირად ვისუნთქებ რომ თითქოს არ სუნთქავ რომ აი არ ჩანდე არ ადამიანს აკვირდები და არ მოძრაობს ის გულმოცემი ხო ძალიან მნიშვნელოვანია ესეც გააზრებული სუნთქვა აი ელემენტარული რაღაცაა მაგრამ უყურეთ რა ხდება მთელი ჩვენი ჯანმრთელობა მთელი ჩვენი ორგანიზმი არის დაჟანგვითი და აღდგენითი პროცესები ხო ჩვენ ვიცით რომ ყველა პროცესი ყველა უჯრედი ყველა ორგანოს ყველა შრე აბსოლუტურად ყველა ატომი ხო განახლებადია რაღაც ძალიან მალე იცვლება აი რაღაც ერთი დღის განმავლობაში სრულად იცვლება ზოგიერთი ორგანოს შემადგენლობა. ზოგიერთ ორგანოს, ყველაზე მაქსიმუმი არის 7 წელი, რომ აი ეს ბრუნვა მოხდეს და სრული ჩანაცვლება უჯრედებისა და ატომებისა. თქვენ წარმოიდგენთ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ვიცით, რომ მაინც არსებობს ისინი, რა ქვია, ქრონიკული დაავადებები, ხო? ანუ უყურე ხდება იგივენაირი დაავადებული უჯრედების პროდუცირება. რატომ ისმის კითხვა? საქმე იმაშია, რომ ხდება არსებობს ეგრეთ წოდებული მატრიცა, ახლა ვეტყვით, სახელწოდება რუსულად მიწერია. მატრიცა პათოლოგიჩისკიх состояний, ანუ პათოლოგიური მდგომარეობების მატრიცა. და ეს მატრიცა თვითონ თავის თავს კვებავს და თავის თავს поддерживает, როგორ არის. ხო, ანუ თავის თავს აპროდუცირებს და თავის თავს აწვდის ენერგიას. და უყურეთ საქმეშია, ისე ვივდივართ აი ამ სამ იმასთან, ხო? მოძრაობა, სუნთქვა, ემოციები, აზროვნება, ოკეი, ანალიზი აზროვნების ნაწილია, ხო? ანუ, რასაც ვაზროვნებ, როგორი ემოციებიც მაქვს, იმისი შესაბამისი სუნთქვა მაქვს, იმისი შესაბამისი მოქმედებები მაქვს, იქნება ეს კვება, იქნება ეს ვარჯიში, იქნება ეს სხვა ადამიანებთან კავშირი და ურთიერთქმედება, ხო? და ანუ ჩემი ხასიათი იქნება ეს არის ხასიათი ხო ყველაფერი ეს ერთად აღებული და აზროვნება და მოქმედება პრაქტიკულად და ცხოვრებისადმი მიდგომა და ეს არის
რაც გქმის ჩემს ცხოვრებას, რაც გქმის ჩემს ორგანიზმს, ჩემს ფიზიკურ სხეულს, ხო? და მნიშვნელოვანი ამის შეცვლა, ხო? შეცვლა ამ მატრიცის, ამ სქემის შეცვლა იმისათვის, რომ მოხდეს ადამიანის გახდომა იქნება, გასუქება იქნება, წინსვლა იქნება, გამდიდრება იქნება, გაღარიბება იქნება, გაჯანმრთელება იქნება, დაავადება იქნება, თუ რა იქნება, ხო? აი ეს მატრიცა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ა კითხები თუ გაქვთ, მოდი დამისვით კითხები, თორე და გავავრცელოთ. ა და სუნთქვასთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ ესე იგი არის დაჟანგვითი და აღდგენითი რაქויა მას რეაქციები ჩვენს ორგანიზმში და რაოდენ მნიშვნელოვანია სუფასოვანი სუნთქვა, რომ მოხდა დაჟანგვა, მე მიეწოდა რომ აღდგენა დაჟანგვა და ეს განახლება და ეს წრე მუდმივად სუფასოვნად ტრიალებდეს და არა ნახევარი ფილტრებით და ნახევარი სისტემით სუნთქვა, ხო, ასე ვიტყოდი. და მე კითხები ხომ არ გაჩნდა. ამიტომ არის ცურვა კარგი, რომ ამაში ყველაფერი შეიძლება. მე ისმენდა თქო ფიზიკური უკვე შენელებული როა. მაგრამ სუნთქვა, სუნთქვას ძალიან მნიშვნელობა აქვს. მითუმეტეს ფიზიკური დატვირთვისას, კი. კი, რაღაც უნდა გეთქვა. და ოკეი. კარგი. მე ამრადი ემოციების შესახებ პირველად ემოცია თქვი უკვე, ხო, რომ აი რაღაცა გამაღიზიანებელი გაჩნდა, გაჩნდა ჩემი ემოცია ამასთან დაკავშირებით. მეორად ემოცია ეწოდება უკვე იმას, რაც აი ესე თვითონ თავის თავს აპროდუცირებს, აი რაღაცას წეგანამდე, ხო, ის მაგიერი წრე ეწოდებული, ხო? გამაღიზიანებელი აღარ არსებობს, ერთი წლის უკან იყო. მაგრამ ის ემოცია ისევ და ისევ ჩნდება, ის ემოცია ისევ და ისევ იწვევს შესაბამის აზრებს, ეს აზრები იწვევს შესაბამის სუნთქვას და მოქმედებას, ეს ისევ იწვევს შესაბამის ემოციას და ესეთი ჩაკეტილი წრეა და ეს არის უკვე ჩამოყალიბებული ნეიროქსელი ადამიანში, ადამიანის თავის ტვინში, ადამიანის ხასიათი ისევ ვიტყოდი, ხო? და ნუ ჩვენ ვიცით ბევრი ტექნიკა, რომელიც თუნდაც ის ერპეტე, ხო, რომელიც ამ ქსელის, ამ მანკიერი ქსელის დარღვაში და დაშლაში გვეხმარება და შესაბამისად ახალი ქსელის ჩამოყალიბებაში. და უყურეთ საქმეშია ჩვენ ადამიანებს გვაქვს სამყაროს შეფასებითი აღქმა. ხო? ბავშვობიდან გვასწავლიან, რომ ეს კარგია, ეს ცუდია, ეს მისაღებია, ეს მიუღებელია. აი, ქრისტიანობა კარგია, მაგალითად სიტყვაზე ვამბობ, მე ასე საერთოდ არ ფიქრობ, რომ მუსულმანობა ან ბუდიზმი ცუდია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? და რაც უფრო მეტად არის ადამიანი აი ამ ჩარჩოებში და ამ შეფასებებში, ხო, შავი თეთრი, რაც რისფერი არ არსებობს, სხვა ფერები არ არსებობს, ხო? მით უფრო ხისტი არის მის მიერ, მისი ხასიათი, მის მიერ სამყაროს აღქმა და მისი მოქმედებები და აზროვნებები. აზროვნება. და არის ფართო ხედვა, როდესაც კი ბატონო, ხა რა არის ცუდი და რა არის კარგი ზოგადად ყველა ვიცით, მაგრამ ნუ აი ესე რაღაც სხვანაირად მოხდა, ნუ ოკეი, ესე ხდება ხოლმე თურმე, ხო, ესეც შესაძლებელია. და უყურეთ რა ხდება, როდესაც არის ეს ხისტის სქემა, ხო, ენერგიის გამტარი ადამიანის ტვინში იქნება თუ მის ენერგეტიკაში თუ სხეულში. აი არის ერთი პატარა არხი. აი მარტო ესე. მე მეც არ შეიძლება. ხო? და როდესაც ადამიანი არის მრავალ ვარიაციული, ხო, რომ აი თურმე ესეც, ესეც, ესეც არის როგორც აი დინარე რომ ზღვაში ჩაედინება და ეს დაქსაქსული რო არის, ხო, ეგრეთ წოდებული დელტა და ბევრი არხები რო არის, ხო? და შესაბამისად მას აქვს ეს ვარიატიულობა. თუმცა ეს თუ ესე არ იქნება, მაშინ ესე იქნება. მაშინ ამას ვიზა, თუ ესე არა ესე, თუ ესე არა ესე, ესე, ხო? და შესაბამისად არ ხდება აი ეს ჩაციკლა და აი ეს ო, თუ ესე არ მოხდა, всё, გავნადგურდი, ხო? მაშინ ანუ აი ეს ვარიატიულობა და უკვე თვითონ აი ესეც აისახება ადამიანის გარეგნობაზე, მის ხეულზე, იმიტომ რომ ეს მისი ხასიათია და მისი მოქმედების წესია, ხო? ანუ ან არის ძალიან ხისტი, რიგიდული ეწოდება ამას ფსიქოლოგიაშიც, მედიცინაშიც, ხო? ხისტი უმოძრაო, როდესაც გაჭედილია და არის ის, რომელიც არის ასე წყალივით, ხო? როგორც წყალი რაღაცას დაეჯახა, რა მოხდება? როგორღაც საიდანაც გამოვა და მოუვის ვარიანტი არ არსებობს, ხო? და არის რომ მიასკდი და უსწავშულ სულ ყავთ და ბოლოს რა ხდება?
ჩემ შუბლი ვარ. ამიტომ შუბლი აღდება თქო, თავი აღდება როგორც წესი, როდესაც რაღაცას. აი ეს სიხისტე და შესაძლოა საერთოდ სახსრებში შეკრულობა კისრის პრობლემები და სახსრები, ეს არის ჩვენი სიხისტე. რაღაცა შეიძლება ხისტი, და შესაბამისად ის ადგილი ჭედავს, ასე ვთქვა, ხო? ოკეი, ამაზე ვისაუბრებ. და მოდი გავაკეთოთ ახლა ტექნიკა, ვინაიდან დღეს დაღლილები ხართ და საზოგადოებრივს მოწურებული და ასე შემდეგ ძალიან არ დაგკეთეთ. გავაკეთოთ ტექნიკა, დაგჭირდება მუსიკა ამ ტექნიკისათვის. როგორ გავაკეთოთ ახლა ფიქრო? ისაც გამოვაგზავნე, ხო გამიგზავნე ლინკი, ხო? ის ჩარტი. გრძელი წნარი სამედიტაციო მუსიკა. Bluetooth. Connected. ამ ტექნიკას ხდის ხელში ექსკურსია. ხელში ექსკურსია. თავარი აზრი მდგომარეობს იმაში, რომ ვდუნდებით, ნახევრად ტრანსურ მდგომარეობაში შევდივართ და შევისწავლით ჩვენს ხელს, როგორ გრძნობს ხელი თავს და როგორ არის. ეს შეიძლება გამორთო კეთი, ამას ცალკე მედიტაციად ჩავიწერ მე. მიკითხეთ თუ არა და დავასრულოთ მაშინ. დაგასვენებს და მე ამას. აბა, ზოგადად რა მოკითხები მაინც არ გაქვთ? ანუ მარცხენა ისე გონა განვითარო. მდედრობითი ენერგია ცა და გულიკურდა მაზრონებასთან მიცად კავშირში. როგორ განვითარო? არის სპეციალური ტექნიკები. პირველ რიგში მთავარი არის უკვე რომ დაფიქრდი მოინდომი ადამიანმა. ეს უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია და განვითარება, ხო, ამისა. უკვე აზროპრივად რომ აღმოაჩინე და გინდა ეს გააკეთო. ეს უკვე ძალიან კარგია. მე არის სპეციალური ტექნიკები. აი ეს უბრალოდ ზეპირსი წერად გეტყვი რომ ზრუნველობის გამოჩენა, სიყვარულის გამოხატვა და მოქნილება. მოიოგას ვარჯიში თუნდაც, ხო? ანუ სიძლიერე სიმტკიცე არის კაცური ძვლები ჩვენი, ეს არის კაცური ნაწილი, რბილი და მყესები, სახსრები, ეს არის ქალური ნაწილი, ესე რაც მოქნილებასთან არის დაკავშირებული. ოკეი, მადლობა, კარგი კითხვა. კიდე თუ არის კითხვა? დავასრულოთ მაშინ, გავისვენოთ.